საქართველო მუდმივი საჯილდაო ქვა. ვერც 21 საუკუნის დასაწყისში გადაურჩაოს, რომლის შედეგიც აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ოკუპაციაა. ისტორია კარგი მასწავლებელია. სწორედ ამიტომაც ქართველებს, ოსებს და აფხაზებს ერთმანეთის შენდობისა და მიტევების გარეშე მომავალი არ აქვთ. სახალხო დიპლომატია გაიხადეს ქართველმა და ოსმა მამულიშვილებმა ჩატეხილი ხიდის აღდგენის საფუძვლად. ქართულ ოსური მისია რეზოვან აშუკელის და საქართველოს ხალხთა ანსამბლეა გოჩა ზაცოხოვის ხელმძღვანელობით სწორედ ამ მიზნის მისაღწევად შეიქმნა. 7 მაის ჩვენი უფლის იესო ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე ქართულ ოსური მისიისა და საქართველოს ხალხთა ანსამბლეის სახელით ცნობილმა ქართველმა მოღვაწეებმა რომან ბურუამ, პაატა ცნობილაძემ, ინეზა იამანიძემ, მარინა კაჟაშვილმა, ფერდინანდ ლორთქიფანიძემ, ვასილ კადინეცმა, გიორგი გაგლოევმა და სხვებმა საჯე ლახსულების დაწესებულებები მოინახულეს და პირადად შეხვდნენ პატიმრობაში მყოფ აფხაზეთიდან და ოსეთიდან დევლი პატიმრებს, მათ შორის მარეკ დუდაევს, ალექსანდრე თედევს და სხვებს. მსგავსი დელეგაცია ალბათ არ ყოფილა და ალბათ არც იქნება. ჩვენ ახლა ვაგრძელებთ ასევე პატიმრების მონახულებას ცხინვალიდან დევნილების. ორი არასრულწლოვანი ბავშვია, ასევე არის სამი ქალბატონი ქალთა კოლონიაში, მაგრამ ახლა ჩვენ მივდივართ რუსთავის მე-17 საჯდე ლახსრულების დაწესებულებაში, სადაც საჯდელ სიხდის ისევ ცხინვალიდან ოსი ალექსანდრე თედეევი. სტიაღსგარ ჭეშმარიტად მე მინდა დიდი კმაყოფილება გადმოთქვა და ცოტა ცუდად გავხდი, როდესაც ამ აღარგაზდა ხმაჭმა თქვა 10 წელიწადი ვზივარო, 7 წელიწადი სინათლიან ხოდა ნანახიო. ვილი ამოვიღეო და გეპატიტი შემეხარაო, ცეგეპატიტიო და არავითარი მკურნალობას არ მიტარებენო. მე ის კაცი ვარ, რომელიც სიგარეტი არ მომიწევია, ღვინო არ დამილევია და ძალიან აღფრთოვანებული იყო ჩვენ იქ მისვლით. მან დიდი მადლიერება გამოთქვა ჩვენი უწმინდესისა და უნეტარეს ილიას მიმართ. მე როდესაც მოახსენებდი, როდესაც აქ მოდიოდი, კითხა რომ მე კურთხევა ავიღე უწმინდესიდან, რომ თქვენთვის ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც ოსეთიდან არის აქ დაპატიმრებული, განურჩევლად ეროვნებისა, ქართველია, როსია თუ სომეხი, რომ ყველა მოვინახულოთ. ასევე დიდი კმაყოფილება გამოთქვა გოჩა ძასოხოვის მიმართ. მადლობა ბატონ გოჩა ძასოხოვს. მან თქვა, რომ შემომიწვლის ხოლმე, რომ რაში როგორ დაგეხმარო, რაში დაგეხმარო და მე ვუთხარი, რომ აი ეს დახმარება, წესა თაოსნობაც, რასაც ქვია ქართულ ოსური მისია, რასაც ქვია ის პატარა ნობათი, ეს ყველაფერი გოჩა ძასოხოვის დამსახურებაა. ყველანაირად ხო კურნალობა რა არის, ის არის მადლობა უფალს და თქვენ გილოცავთ დღევანდელ დღეს. წავიდით იქ პატიმარი მარეკ დუდაევი. ხონდა საუბარი, მივუმოცეთ აღდგომა, აღდგომის დღესასწაული. ძალიან გაეხარდა ჩვენთან შეხვედრა და თვითონაც გამოთქვავს მზადყოფნას იმისათვის, რომ როდესაც ის განთავისუფლდება, ჩაერთოს ამ პროცესში ქართველი და ოსი ხალხი შერიგების პროცესში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ტრაგედია ნახა მისმა ოჯახმაც, თავად თვითონაც, ახლა ჩვენ აღარ ვილაპარაკია იმ შეცდომებზე, რაც დაუშვით, ამაზე ლაპარაკს ახლა დღეს აზრი არ აქვს. ჩვენ არ ვიყუროთ მომავლისკენ და დავსახოთ გზები, რომ აი ეს ტკივილი, ეს ყველაფერი რაც მოხდა, რომ ეს დავიწყებას მიეცეს და მერე ასე ვთქვათ შეიქმნას, ჩაიყაროს ის საფუძვლები, რომელიც საშუალებას მოგცემს უკვე გავაგრძელოთ ისე ვისე ცხოვრება, როგორ ცხოვრობთ. როგორ გავრიო და რომ არა ყარო, ტატამიდან გავიცი, შეგაიო.
Utkarit ara, sukala utkarit, ruh akari yan koda. İse gakari buldum. Egeri ულოცავ მთლიანად მთელ საქართველოს დღევანდელ დღეს. დღეს მოვინახულეთ ჩვენ საპატიმროებში პატიმრები. ეტავი ასეთი მდგომარეობა იყოს ყველგან. აქ არ იგრძნობა ის, რომ აბსოლუტურად პატიმარია კაცი არა. აქ არის თავისუფალი მოძრაობა, თავისუფალი ეზო, სპორტული მოედანი, ბიბლიოთეკა. Ya halkı ertmeyden ortirdo başarız. Ay zalyan zalyan kulturita zalyan moridebita patisim ertmeytis. Როგორც გადმომწეს ხო დუდაევის ისო იმისათვის რომ მას მოუკლეს შობლები და დათო მეუკლე თუ რაღაცამბები და თუ აგეთი დანაშაული მის თვალწინ მოკლეს მის შობლები და მან პასუხი გასცა ამ შურიძია ასეც უნდა მოქცეულიყო და სწორად მოქცეულა. Mingoni qvela demi tanqveba mesh asko deda momikali da pasuq yerga se katso shuri tsarvizio miyesalmebi am tsamotsqebas fikrob shedegiani ikneba rogots mes jardebulebsatvis asave chveni chven tsarvomadgenlobisatvis rame tu karel gaanalizeben qvela pironeba rogots isin mijardebulebi taven danashol zagitame ასევე ჩვენ კიდევ რა არ მოხდეს ზემეთად ფინეს დაშა ან კიდევ საჩელის ახლ საჩელის მისჯა და მისი მოხდა ბანაჩეს ვნახოთ როგორ წარიმართება როგორ წარმართავენ თავენ ცხოვრებას ბევრი რამე უმთავრესი მაძია დამოკიდებული და კანონია განაჩენებს ისე განაჩენებს ეს სულაც მოხდეს ფიქრობ ბევრს მიმართ ძალიან დამამძიმებს არის გამოტანილი განაჩენები გადაისინჯება უნდა გადაისინჯოს კიდევაც ყველა დანაშაული და ყველას მიესაჯოს შესაბამისად თავისი დანაშაული და მიხედა. პირველ რიგში ჩვენ მივლოცეთ აღდგომა მართლმადიდებელი წესის მიხედვით დღეს დიდი ზეიმია ეს გასაგებია მათთვისაც. მათი მდგომარეობა და პირობები ერთი თვალით და ერთი შეხედვით ბევრად თვითონაც აღიარებენ, რომ ბევრად უკეთესია ვიდრე იყო წინა პერიოდში. გითხრათ სიმართლე, მე პირადად საკმაოდ გამიჭირდა დიალოგი მათთან. ძალიან უჩვეულო ასე ვთქვათ შეხვედრა იყო ჩემთვის და შეიძლება ითქვას პირველიც ცხოვრებაში პატიმართან. Რა თქმა უნდა, გასაგებია მათი სურვილები, პირველი ოცნება და პირველი სურვილი არის თავისუფლება. Და შემდეგ რა თქმა უნდა აქვთ მათ პიროვნული მიზნები და ამ მიზნების განხორციელებაში როგორც თვითონ აღნიშნეს დღევანდელ დღეს მიმართეს უფალს რომ ღმერთის წყალობით ალბათ მომავალში ჩვენი გზაც კეთილი იქნებაო და ღმერთმა თანხმდა რომ ასე იყოს.